დიდი მადლობა დიახ პრეზიდენტის პრესპიკერი მარინა მანჯგალაძე შემოგვიერთდა. მარინა გისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით და მე ერთი რიგითი მოქალაქე ვარ, რომელსაც გარკვეულწილად ჩემი აღშფოთებაც მქონდა და ჩემი შეშფოთებაც მქონდა, როცა პირველი კადრები დავინახე, დაიწყო გამოშვება მე თქვენი მიმართვისთვის, რომელიც ანონსად გავიდა არ მომისმენია და მე ვფიქრობ და არა მარტო მე ვფიქრობ, მე პრეზიდენტმა გაუმგზავნა აქ და პირველ რიგში ეს მისი თხოვნაც იყო გადმომეცა, რომ როდესაც ასეთი გადაცემა მზადდება, როდესაც მართლაც არსებობს რაღაცა გარკვეულწილი საფრთხეები, აუცილებელია რომ გარკვეულწილად არა მარტო ყოფილიყო გაფრთხილება სიტყვიერი, არამედ ყოფილიყო წარწერაც. მე ვეთანხმები ლაშა ტუღუშმა თქვა ვწდები რომ უნდა ყოფილიყო აქ მინიშნებაც იმის თაობაზე, თვითონ ეკრანზე მუდმივად უნდა ყოფილიყო წარწერა, რომ ეს ან იმიტაცია, ან გარკვეულწილად ინსცენირება. მე ვიზიარებ იმას, რომ მართლა ჩვენ გარკვეულწილად ვიმყოფებით ისეთ მდგომარეობაში, ვიმყოფებით საკმაოდ რთულ ვითარებაშიც. პროვოკაციები მოსალოდნელია, თუმცა მე შემიძლია დღეს პრეზიდენტის განცხადებით თამამად თქვა ის, რომ აი ესეთი რეალური საფრთხე, როგორც თქვა, გადაცემაში იყო და როგორც მთელი ამ 20 თუ 25 წუთის განმავლობაში, რომელიც უსასრულოდ მიდიოდა თითქოს ესე ჩანდა, მართლაც შესაძლებელია იყოს ესეთი პროვოკაციები, მაგრამ რეალური საფრთხე დღესდღეობით ჩვენს ქვეყანას საქართველოს ასეთი არ აქვს. და მე ეჭვმეპარება, რომ შესაძლებელია მართლა იყოს რამდენიმე ადამიანი, ერთი მუჭა, როგორც ამბობენ ხოლმე საქართველოში, ადამიანთა ტვინში მართლაც იხარშებოდეს ესეთი იდეა და სცენარი, მაგრამ მოდით გავიხსენოთ, რომ საქართველოს ჩვენი ქვეყანა 2008 წელს გადაარჩინა სწორედ ქართული ხალხის ერთიანობამ, აი სულისკვეთებამ, რომელიც არსებობდა და იმ ხალხის განწყობამ, რომელიც შეიარაღებულ ძალებში, საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არსებობენ და აი ეს ფრაზა, რომელიც გავიდა ეთერში, როდესაც იყო ნათქვამი, რომ შეიარაღებული ძალები, საქართველოს შეიარაღებული ძალების გარკვეული ნაწილი გადავიდა მტრის ზურგში და მტრის მხარეს, მე მგონი ეს ტკივნეულად აღიქვამს ამას თითოეული ჯარისკაცი, რომელიც დღეს მსახურობს, ან რომელიც მსახურობდა საქართველოს შეიარაღებულ ჯარებში და რომელმაც საკუთარი კერდით დაიცვა საქართველოს ღირსება. მე ვფიქრობ, რომ მათ წინაშე ჩვენ ბოდიში გვექნება მოსახდელი. ჩვენ, მე ვფიქრობ, მე ჟურნალისტი ვარ, ხო, ამ ტელევიზიის ნაწილი ვიყავი დიდი ხნის განმავლობაში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საბოდიშო გვექნება მათთან, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა დაიცვეს და გადაარჩინეს საქართველო. მე მესმის ჟურნალისტების განწყობისაც, მესმის ის, რომ შესაძლებელია გაკეთდეს ესეთი გადაცემა, მაგრამ ალბათ ამან ხალხზე არ უნდა ითამაშოს და ხალხის მოდით ვთქვათ ისედაც აღელვებულ მოსახლეობაზე კიდევ უფრო ნავთის დასხმის მსგავსი არ უნდა იყოს. ეს საკმაოდ ფაქიზად გასაკეთებელი თემაა. რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ ჟურნალისტური თავისუფლება, თქვენ გაქვთ თქვენი საქმის სრული თავისუფლება, მაგრამ უნდა იყოს გარკვეული სტანდარტები დაცული. მოდით ასე ვთქვათ. დიახ, მე ვიზიარებ აბსოლუტურად თქვენ შენიშვნას და კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხდი, ნამდვილად არ ყოფილა ჩვენი გადაცემის მიზანი ვინმეს ღირსების ეჭვქვეშ დაყენება.